Sevgi damıcıların otomat sametçi. Otomat sametçi da şey kapında bir zubdu oraya da tömetçi. Hürveli bu. Hürveli çamu edi. Maşin. Dami bir barinak samartılışı ra. Samartılışı barınka. İko iz samartılışı prosi. Dit, am dito mitra, setra gazaro, dati o tıstıkışı kvegana. Bize zübitxe, gato, zikulistiz, mitra, yom nebiyo, gasuraturo, ise dagitiren çakindeben intoro jar mamgal askerra var ha. Mitra dapti o stres. Kara zavet dimaş abi. Ukrayna şi da mere ragat sekşi tüs mere ise çamoydi ukan şuli şuli şemezen çamoydi ha ukan. Çamoydi tarçanı bir şemtim. Xoş aparama tarçanı bir şemtim. Sağ kaşvili sigero gazim zavide ram tarvatu lo ulsi çoma da ეს წინ როგორ ჩამოვითან იმის იმით რაღაც ისეთ ტელევიზორში გამოდიდნე იცახოდნენ მიცხას და ნაშეულია რა აქ ჩამოვიდეს უკან და რაღაცა და პრობლემები არ იქნება და მისთან რაღაცა ჩამოვედი. ჩამოვედი ეს 15 დღე არ იყო გასული. შემომივარდი ნახ სახში ეს მასკიანები და იგი. ხო და წამიყვანენ იმაში პოლიციაში და ჩოლერად მომისაჯენ ორთვიანი მომცენ ჯერე და მე ხა 15 წლიანი მუხლი მომიღენი. მეუბნები რაზე, ნუ რა ხდება რაზე, როგორ და რაცა და მეუბნება რაღაც სულელეს რომ ყაჩაღობა გაკეთებული და რაღაც და რაღაც და რაღაც ასე შემდეგ და ნუ ბოლობო 15 წლიანი მუხლი მომიღენი. იქ მოსმები მეუბნება რომ ეს ამბობს ამას, ეს ამბობს ამას, მაგრამ ეს მოწმემა მე თქვენ სიმართლე როგორც იყვნენ გაუმძიმლი არ ეკითხებოდა იმას რომ ამ მოწმეს არაძლევდა იმის საშუალებას რომ სიმართლე ეთქვა ეს პირველად ამ მოწმეს მოგიდან ხელი თრალი რო იყო რაც აგერმა უთხენ უბრალოდ ფურცელზე მოგვიწერე ხელი და დაჯერ ცოცოდა იმან რომ რაზე უნდა მოეწერა ხელი გამიგე ხოდა მოეწერა ხელი რომ მიხვდა რაზე მოეწერა ხელი უკვე მეორეჯერ თავიდან არ ვიცენ იმის საშუალება რომ ეთქვა სიმართლე მე ამან ამ მოწმემ ადგა და იმის კამერების წინაშე თქვა, იმიტომ რომ გამონძიებელთან და რაგიმა სასამართლომ არ გეითვალისწინა ეს და მე დამიწყენ ვაჭრობა. რომ თუ გინდა ხა შენ ეს პირდაპირ დამიწყენ ვაჭრობა, გამონძიებელი ერთი ლარჯია, ეს შეומაკითხა ზუგდიდ ციხეს და მეუბნება რომ თუ გინდაო შენ რომ ესე იგი ეს მოწმეები ჩვენ ეს ორი მოწმე არ დავიჭიროთ იმის გულზე რომ ჩვენება შეცვალა, ჩვენება შეცვალას უძახია ნაგენი რას. ესე იგი იმან ვარ იცოდა რას მოაწერა ხელი და მე ეს სიმართლე რო თქვა რომ მოვიდა ასზე იმის გულზე უკვე სამწლიან მოხსოვენებდნენ გამიგე და ახლა მე რა სინდისიდი გიმექნა რა ქვია არ მომეწერა ხელი ექვსთვიან იმაზე ციხეზე რო ვიცოდი ჩემი გულისთვის სიმართლეს ამბობდა ეს კაცი და სამწელს აზრლებდნენ და ციხეში უშობდნენ გამიგე და მოუწერე ხელი ეს გამომძიებლის გარდა კიდევ მოგთხოვა თვითონ მას რა რომ ეს დათანხმებული ყავთ ექვსთვიან პატიმრობას გამომძიებლის გარდა აქ იყო ადვოკატი ის მოსული და ადვოკატი მეუბნება რომ და ეს გამომძიებელი მეუბნება თვითონ რომ მე მოვითხოვ პროკურორის ის მინდოდა რა ქვია სიტყვა აჰა მაგედა ეს პროკურორი ჯიმი მოგვაძიე ყარათ ეს ჯიმი არ შემოვიდა და ეს პროკურორი და ადვოკატი მეუბნება რომ ჩათვალე ჯიმი გელაპარიკება ჩვენ გიძგევით პასუხებელი თუ ამ აქ ექვსთვეს მოაწერ ხელს ის პროკურორი ვინ იყო? პროკურორი იყო ახალგაზრდაში ლევან ვერულაშვილი. ხო და მეუბნები რომ თუ არ მოაწერ ეს ძიება მე უნდა შემოტრიალდეს, უნდა ვაგოთ პასუხი. გამიგე ის დამიჭირათ ყოლად ვინ შემომივარდა ავტომატით. ეს ვინც დაგეგმა თქვა მილიციის უფროსმა, ხო პასუხი უნდა ეგოთ ამაზე. დამდენ კაცის პასუხგებლობას უკვე ჯიმი გოგუაძე ერთი გუნდი იყვნენ ეს მილიციის უფროსი ჯიმი გოგუ ეს გუნდი ანუ პროკურორი მოიაზრება ქართული ოცნების მხარდამჭერებად ამას თავად არ უარყოფს მაჟორიტარი ასევე ასობა რომ თქვენ ხართ კლასელი ქალაქის მერის დავით სასანიაძე იყო საუბარი რომ სწორედ ამიტომ წამოვიდა პროკურატურა ამ რაღაცა გარიგებაზე ასე ვთქვა მე არ ვიცი რა ხდებოდა უბრალოდ იყო ასეთი ფაქტი რომ ახლა მე ციხიდან რომ გამოიცხრა მე ძელი და ვამთავრე ეს სარსანია კლასელია ჯემი. ხო და თელი სარსანიაზე არ მაქვს მართლა ლაბარაკი, თელი კლასელები ესე იგი ვიყავით 15 კლასით. მე ეს სურათები ახლა რომ ეტყობა რომ რაღაც კლასელმა იმას ინტერნეტში დადო, გამიგე? ხო და უკვე ამით ვაშანტაჟებდნენ. ხო და როგორც კომპრომატის იმ რომ მე ლაშქარობა ვინ გითხათ ეს ანუ? ხო, ამას მეუბნება
თვითონ ელარჯია მეუნება გამომძებელი ესე იგი როგორ იცი ჯიმის შემოთმულს მეუნება თვითონ ჯიმის მე მოვითხოვე ჯიმ მოვიდეს მე მაგრამ ჯიმი არ მოვიდა ну არჩანდა მაგრამ ну მაგას არ ეუნებოდნენ შეიძლება მაგრამ ჩემთან ახალ ციხეში მოდიოდნენ და მეუნებოდნენ რომ თუ არ მოაწერ ხელს იმ ორბიჯს დავიჯერთ ესე იგი ვინც სიმართლეს ამბობს რომ შენ დანაშაული აგეეკეთებიათ იმით რომ ჩვენ ისინი მოვატყულეთ და ხელი მოვაწერიეთ შენ თუ მოაწერ ამ ეგწესო ხელსო არ გვინდაო შენ დანაშაულის აღიარება უბრალოდ საჯილზე მოაწერე ეგწეზე ხო ეს იყო თერლიკი და რომ მოაწერე ამ ეგწეზე თან გარანტია მომცენ მაგენმა რომ შენ მოაწერე და რომ გამოხალ გარეთო როგორც ახლა მოგთხოვეთ ო ქვეყნის ძატიება და ეს მყურა რაღაცა გაიგეთეთ და ისე ასეთ რამე არ გამეორდებაო პასუხებელი გიხდებითო აგერო ჯიმის სიტყვებს გეუნებით და მერც ის უბრალოდ სიტყვებს გეუნებითო ეს მეუნება ეს ვის ჩამოასახელებ რა ანუ ერთგვარი შეთანხმება შეთანხმება იყო რა თქვენკე ო ეგ ის მე რომ გამოვიდოდი ესე იგი თუ დანაშაული არ მექნებოდა ნუ არ შემეხებოდნენ და იქნებოდი ქალაქში და ეხა რა ხდება ეგ სიტყვის შემდგომ ახლა რა ხდება და გამოვედი ჯოლივრად ციხიდან გამოვედი ფეხმოტეხილი ინსულტი მივიღე იქა ციხეში და ფეხი მქონდა ორად ბლას გადახილი გიფსიდან გამოვედი კასტილებიდან მივედი მილიციაში უნდა მეუბნები რომ რატომ მიხვედით დაგიბარათ კი ესე იგი ალანია თუ რა გვარია ეს პოლიციის უფროსია ამან მითხრა რომ ეს იგი ფეხი როგორც მოიჭიბავ უნდა წახვიდეო თავისად კი ისე ამ უთხარი კარგი მეთქი მოუთხარი იმიტომ რომ აზრი არ ქონდა იმას ჩინალობის გაძევას ვიფიქრე ახლა რომ წამოვალ მე ან ადგას მიუშო ან რაღაცა რომ თვითონ პირობა დადენ ეს პირობა შევახსენებ ან რაღაცა ასეთი მოხდება მეთქი და ну га утхари რომ ეს ფეხი მეთქი ა თქვა მეთქი და ეს ფეხის გუნალობა მაინც მასალის პრობლემა რო არ შემიკრნათ მეთქი ამიგე და წამოვედი და მე 10 დღის მე რო შეხედენ არწევედი კასტილები დავდივით და ვისაუბრ გუნალობდი გიფში მქონდა ფეხი ჩასმული მე ვირეკავ შემეუღლე რომ ის არის მოსული მილიციის უბროსია მოსული ლაპარაკი უნდა შენთან ყველი ჯულება ჩაუჯექი მანქანაში და რა ხდება მეთქი აქ ჩემი სახლის ეს რომელი პოლიციის უბროსია ეს ამუბნის ალექსანდრია რა ხოდა პატაკვია ალექსანდრია მეუბნება ჩატრავე რო ეს ფოთის პოლიციის უბროსი გელაპარაკი ნუ გელაპარაკი ვა თვითონ მე მოვიდაო რაღაც ისეთი ასეთიო და უნდა წახვიდეო ქალაქიდანო. მოთხარი შევახსენე ეს პირობა, მოთხარი ეს პატარა ალექსანდრია ჩემი დაჭერი დროს არ იყო, არ მუშაობდა. მაშინ აქ იყო შელია და ამის იგი რაფია, ჩვენ სამხარეოდან შეგვეკითხესო მაგაცის მიმართ ვარ, დოქტორ ამე პოვოდი რო ხელი მოგვიდოდო. ჩვენ მოთხარი თუ არაო, არაფერი პოვოდი არ გვაქვს და ესე იგი შენთვისა ჩვენთვის ჯობია რომ წახვიდეო რა. მოთხარი რატო რა ჯობია მე რა ხდება მეთქი და შეიძლებაო მოხდეს ისეო რომ ესე იგი ქუჩაში მოგიწყონო როგორ რაღაცა იცი ორ მხრივის სროლა რა. ესე იგი მე კი არ მოუ მექნებოდა პოს კი არ მიცემდი. ნუ ესე იგი ჩამ მესროდე მანქანაში ვთქვათ პირდაპირ და მე ჩამიგდებდნენ იარახს და რა არის რა დაუჯერებელი სამხარეო მსჯელობს რა ასე რა არის დაუჯერებელი აქ რომ ლაშქარობა იარაღით იყო და წინააღმდეგობა გაუწია პოლიციას ამას ყველა დაიჯერებს დაჯერე ოჯახის წევრებისო იმიტომ რომ წარსულ და სახელი ასეთი გაქო რა ხოდა ეს ჩვენთვისაც ცუდია იმიტომ რომ სამხარეო მეტყუსო მე თქვენ არის ცუდი თქვენ ქალაქში რა ხდებოდა და აგერ ჩვენ გავაკეთეთ თუ და ჩვენ მოგვივიდა ინფორმაცია და ჩვენ გავაკეთეთ ამის ან რაღაცა და კონკრეტულად თუ გითხათ აი სამხარეოსგან ვის განღებულობდა თუ უბრალოდ უშოთ მართველისგან არა უყურე თავიდან მითხრა რომ იგიო ყველაფერს ვერ გეტყვიო და მე ვთხარი იქით ვთხარი რომ ნუ მითხრამენ და ყველაფერს ვერ გეტყვიო ხა შენ ხდები ალბათ და რაღაცა ვთხარი სამხარეოში ვინამე მე ვთხარი ხა სამხარეოში კრიმინალურში ვთქვათ ჩემი კრიმინალური ამბავი ხაც ხება არის კერთაზე არის ზესაშვილი მე ხო ხარი აგენ მომა და გავალამეთ კი აგენის არ უთქი არც არა უბრალოდ მე რა გიქცოვნია ყველაფერი და მე რა დაჟე იმ ზომამდე მიყვანე ნიკი ჩუთვარ რო თუ რამის გაკეთება გინდათ ისე კენტ რომ მარტო მომიხელთო თქვა რომ მარტო ვარ მანქანაში ან რაღაცა და მაგ დროს თუ გააკეთებ და ოჯახს ბავშვი როზი და რაღაცა მაგ დროს რო არ მოხდეს ეს ამის ან რაღაცა მეთქი
ძალავთ იქ იყო საუბარი ინსტრას უფროსზე. ასე საუბარი იმაზე რომ ურთიერთობა გააქვთ კრიმინალურ ავტორიტეტებთან და რაღაცა სახის გავლენები გაქვთ ქალაქში. რაც არის წინაპირობა დანაშაულის ჩადენის. როს ვინ არის? ფოჩქო. კი. ფოჩქო არ ვიცი, მის რას უფროსი არ ვარ, მაგრამ ფოჩქო არის ჩემი ბავშვის ნათლი არის, ჩემს სახლიდან მესამე სახლში ცხოვრობს. ხო და ესე იგი ამას თქვენ დასხას ამბობ, ამას მე მეუნებოდი გამოძიებაში. ნუ რო ამიყვანენ და უკვე რო ფაქტი არ გქონდათ დანაშაულს არ ვაგერებდი, მეუნებოდი რომ ჟარგონით რო ვთქვა ახლა როგორც მაგენი იზახოდნენ ისე რომ შენო ფოჩიო ფულს ახეო ფული იგი ვერაცებსო აწუხებო თქვენ დირექტორებს და რაღაც ბიზნესმენებს და რაღაც და რაღაც რაღაც რა მე უთხარი პირდაპირ რომ დაჟე მე უთხარი არ მინდა ფაქტი დაჟე ეჭვის დონეზე მითხარი რომ აი ვის თან ვიედი ფულის გამოსაძავად ან რაღაც ეჭვის დონეზე მითხარი და მე ხელებს ავწერ მე უთხარი დაჟე არ შეგიგითხებით მტკიცებულებას და რაღაც ერთი კაცი მე უთხარი მოვიდეს და თქვას რომ იგი რა ქვია ლაშქარმა ფული მოთხოვა გინდა რაბაზად რო თქვა და მასისხე თქვა გინდა მომისტორე ამას გიზამ, ნუ გინდა გრუბად რამე თვითონაც არ უნდა ყოფილიყო, არ გქონდა შეფრი, შო. ხოდა მე უნებოდი მე პასუხი იყო ასეთი, რომ მათ შენი ეშინიათ და იმით არაცხადებენ. ფულს იხდიან, მაგრამ არაცხადებენ. მე მეუნები საიდან მოგაქვთ? ნუ საიდან მოგაქვთ ესეთ? მოდიანო ჩვენთან და გეუნებიანო. მე ჩემს უთხარი პასუხი რომ მაშინ შედა თუ მოდიან პოლიციას ვეუბნებ თუ მოდიან ხო ხარ ვალდებული რომ მოდიან რეაგირება გააკეთო ხო ან დააწერიო ან რომ კიდევ ხელზე ასეთი ბრალდებას მიღენე მომიყვანო და მიღენო პირში რა ხო და მე უნდა არ უნდა თავის გამოჩენა ეშინია და რიცი ეშინია მაგი ვერა ჩემი ოჯახის წევრები იყვნენ იმასთან პესილიასთან შესული პესილიას ლაბარგენდა რომ უთხრა კონკრეტული სახელიო ყარიო თუ მეთქვა მე ამ საქმეს ბოლომდე მიყვები ეს და ეგას ისიც თქვია პირდაპირ რომ ესე იგი მე გეუნები სადღაც 2 დღის უკან დავამო 3 დღის უკან დავამო ეგას თქვია რომ ერთი პირის უკან მე ვიყავი ჩამოსულიო ნუ მაგის ამბავია რომ ვიკითხავ საქმის ყურში ვარო და არაფერი მაგის დანაშაული არ ქონდაო და ხა მე თქვირა შრამე თუ მოხდა მაგას გავარკვეო ხოდა რაშეული რომ მოხვედრილიყო მე ვინ გამაფრთხილებს და ხა მოვიძებენ პირდაპირ. ანუ თქვენ თუ აპირებთ რომ მიხვევთ ამისა რაღაც უკანონოდ გთხოვენ ქვეყნის დატოვებას, რომ დატოვოთ ქვეყანა. არა, მე არ ვაპირებ, იმიტომ რომ აპირებ რომ დანაშაული მე არ მაქვს და რისკულისთვის უნდა ხა ვიღას პირადის ინტერესების გამო ხა რომ მაგას არ შეამოვნებს მე ქალაქში ვარ, რომ უნდა დავდო ქვეყანა. თვითონ დატოვოს.